პრეზიდენტის რიგით მესამე 55 წუთიანი გამოსვლა მთავრობის თანდასწრებით დასრულებულია სასამართლო ძალოვანი უწყებები, არჩევნები, ეროვნული ბანკი, მედია, სახელმწიფოს მეთაური დღეს თითქმის ყველა სფეროს შეეხო. გიორგი მარგველაშვილის შემაჯამებელ სიტყვამდე 3 საათის განმავლობაში ტრიბუნასთან ერთმანეთს ფრაქციების თავმჯდომარეები ენაცვლებოდნენ. რამდენიმე წამში ქუთაისიდან ნოდარ ჩაჩუა გვეტყვის როგორ შეაფასა 12-მა ფრაქციამ გიორგი მარგველაშვილის დღევანდელი მოხსენება. 55 წუთიანი გამოსვლის მთავარი გზავნილები და რეკომენდაციები მთავრობას რატი ხვისტანი ჩაგვერთვება ეთერში. ლევან კვატაშიძე კი იმ საარჩევნო ინიციატივას გაგვაცნობს, რომლითაც პრეზიდენტმა მოახლოებული არჩევნების წინ მმართველ გუნდს მიმართა. დავიწყოთ ფრაქციების ხელმძღვანელთა გამოსვლებით. მმართველი გუნდის ლიდერებს შორის განსაკუთრებით რეზონანსული დღეს გოგი თოფაძის გამოსვლა აღმოჩნდა. დეპუტატმა გიორგი მარგველაშვილი კოალიციასთან დაპირისპირების გამო ღიად გააკრიტიკა. ხმამაღალი განცხადებების გამო დღეს მრეწველების ლიდერს მმართველი კოალიციიდან კორექტურობისკენ მოუწოდეს. სახელმწიფო მეთაურმა შენიშვნები მიიღო ოპოზიციური ფრაქციების ლიდერებისგან, თუმცა ოპოზიციის მწვავე განცხადებების ძირითადი ადრესატი მაინც მთავრობა იყო. ოპონენტებისგან განსხვავებით პრეზიდენტის გამოსვლა დადებითად შეფასდა საპარლამენტო უმრავლესობაში შემავალი ფრაქციების ლიდერებისგან. ნოდარ ჩაჩუას ვთავთ ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. ნოდარ გისმენთ. დიახ, 12-ვე ფრაქციის წარმომადგენელმა იყო ისარგებლა 15 წუთიანი რეგლამენტით და პრეზიდენტის გამოსვლა ყოველწლიური ანგარიში საკანონმდებლო ორგანოში დასრულებულია. ფრაქციების თავმჯდომარეებმა დღეს გააჟღერეს რამდენიმე ინიციატივაც, თუმცა ყველაზე მთავარი, ყველა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, ყველა ფრაქციის წარმომადგენელი თანხმდებოდა იმაზე, რომ პოლიტიკური წესრიგის ერთ-ერთი მთავარი გამოვლინება არის ის, რომ პრემიერ-მინისტრი და მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა პრეზიდენტის ყოველწლიურ მოხსენებას დღეს საკანონმდებლო სხდომათა დარბაზში ესწრებოდა. კიდევ ერთი ინიციატივა, რომელიც დღეს ფრაქცია თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლებმა გააჟღერეს საპარლამენტო ტრიბუნიდან, იყო ის, რომ პრეზიდენტს შესთავაზეს კრიზისების საბჭოს შერწყმა უშიშროების საბჭოსთან, როგორც თავისუფალი დემოკრატები აცხადებენ, ასე უფრო ეფექტური იქნება აღნიშნული ინსტიტუტისა და მექანიზმის მართვა. რაც შეეხება ყველაზე რეზონანსული და მწვავე, თუ შეიძლება ითქვას, იყო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერის გოგი თოფაძის განცხადება. გოგი თოფაძემ დღეს პრეზიდენტი გააკრიტიკა, სიტყვა დაუნი კი მოიხსენია სალანძღალ კონტექსტში. თოფაძის ამ განცხადებას უკმაყოფილება მოყვა თავად უმცირესობის წარმომადგენლების მხრიდან და მათ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა სამარცხვინოც კი უწოდეს, ხოლო თავად თანაკოალიციელებმა გოგი თოფაძეს ბოდიშის მოხდისკენ მოუწოდეს. პარლამენტის თავმჯდომარე ერთგვარი პრობლემების მიუხედავად პრეზიდენტის გამოსვლას უსმენდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი და საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები. ესეც წესისკენ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯია. ეგ არის ჩვენი ქვეყნის უბედურება, რომ ამ 4 წელიწადში ყველაზე მთავარ მიღწევად სწორედ დღევანდელი დღის ის ფაქტი სახელდება, რომ მთავრობა დაესწრო პრეზიდენტის მოხსენებას. ქართველი ხალხი თქვენ დაუნებს შეადარეთ უაზრო, რომ ძალიან სამწუხაროა, თუ თქვენ ესე აფასებთ საქართველოს მოსახლეობას, მაშინ ალბათ არც უნდა პრეზიდენტობა გეკადრათ საქართველოს. აი ამ მარცხენა ფლანგმა მის პარლამენტში ზის და შეიტო რიგში ამათმა გაგიყვანეს თქვენ პარლამენტში. ბიძინა ივანიშვილი ის იყო ამის ინიციატორი, გადმოსცემდა რომ თქვენ ხართ საქართველოს პრეზიდენტი, იმიტომ რომ ზუსტად იმ ერთმა ბატონმა, ინდივიდმა აგირჩიათ. ეს არის სამარცხვინო განცხადება ამ პარლამენტში. ჩემი კოლეგის ბატონი გოგი თოფაძის განცხადება სულ მცირე, რბილად რომ თქვათ, არაკორექტულია. ვალდებულია იგი კონკრეტული თარიღი და კონკრეტული ფრაზეოლოგია მოიყვანოს წინააღმდეგ შემთხვევაში ბოდიშის მოხდა მოუწევს 12 ფრაქციის მიერ პრეზიდენტის მოხსენების შეფასების შემდეგ თავად გიორგი მარგველაშვილმა გააკეთა უკვე შეფასება ფრაქციების გამოსვლებთან დაკავშირებით, ჯერ საპარლამენტო ტრიბუნასთან, ოდნავ მოგვიანებით კი საქართველოს პრეზიდენტმა დღევანდელი დღე მედიის წარმომადგენლებთან შეაჯამა. ჩემ საბოლოო შემაჯამებელ გამოსვლაში მე გავაკეთე აქცენტი იმ საკითხებთან დაკავშირებით, რასთანაც იყო ნაკლები კრიტიკა, მზაობა ჩემი შთაბეჭდილებით და შეხედულებით მომავალი თანამშრომლობისკენ. მე ვხედავ ამ საკითხებთან დაკავშირებით, ისევე როგორც სხვა საკითხებთან დაკავშირებით, პოტენციალს თანამშრომლობისა, როგორც აღმასრულებელ, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლებასთან. უნებრივია მე შევეცდები, რაც შეიძლება უფრო ინტენსიური თანამშრომლობის ფორმატში ეს საკითხები, ისევე როგორც სხვა საკითხები, რომელიც იყო განხილული ჩემს მოხსენებაში, დავაყენო ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგის ფორმატში.
გიორგი მარგველაშვილის მერვე მოწვევის პარლამენტისთვის ეს ბოლო წლის ანგარიში იყო, რომელიც მერვე მოწვევის პარლამენტს საქართველოს პრეზიდენტმა ჩააბარა, თუმცა დანარჩენი ორი ანგარიშიდან განსხვავდებოდა იმით, რომ დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდა მინისტრთა კაბინეტის სრული შემადგენლობით და ასევე პრემიერ-მინისტრით. დღევანდელ შეხვედრაზე იმყოფებოდნენ როგორც უზენაესი, ასევე საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც. მადლობა ნოდარ ჩაჩუა გვერდთვებოდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში.